ნინო ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიციის რუსთაველის დასახლების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ბათუმის მერიას საჯარიმო სანქციის არასწორად დაკისრებაში ადანაშაულებს. პარტია 15 ობიექტზე საარჩევნო პლაკატების გაკვრის გამო 4500 ლარით დააჯარიმეს. დიმიტრი ჭეიშვილის განმარტებით საჯარიმო სანქციებამდე მერიის ზედამხედველობის სამსახურიდან წერილი არ მიუღიათ. პარტიაში აცხადებენ, რომ საჯარიმო ოქმში მითითებულ ობიექტებზე საარჩევნო პლაკატების განთავსება კანონდარღვევას არ წარმოადგენდა, რადგან არც ერთი მათგანი ისტორიული სტატუსის მქონე შენობა არ არის. პარტიაში ფაქტს წინა საარჩევნო კამპანიის ხელშეშლად აფასებენ. მერიის ზედამხედველობის სამსახურში საკითხზე კომენტარს არ აკეთებენ. პირად საუბარში კი აცხადებენ, რომ პარტია დარღვევის შესახებ გაფრთხილებული იყო. ჯარიმის კანონიერებასთან დაკავშირებით კი გოჩა ძნელაძე პარტიებს მოუწოდებს სასამართლოს მიმართონ. სასაცილო არის ის, რომ მოგვდის სულ სხვა მისამართებზე ჯარიმა, რომელიც იმ გაფრთხილებაში საერთოდ მითითებული არ იყო და აი ესეც შეიძლება ასატანი ყოფილიყო, თუ იქნებოდა მხოლოდ 50 ლარიან ჯარიმებზე საუბარი, მაგრამ იქ მითითებულია რამდენიმე კორპუსი, რომელიც არის ჩვეულებრივი მაღლივი 9 სართულიანი შენობა, 4 სართულიანი შენობა, რომელიც არანაირ ისტორიულ ძეგლს არ წარმოადგენს. მაქსიმუმს აკეთებს ქართული ოცნება და დღევანდელი ხელისუფლება და მერია, რა თქმა უნდა, იქ დიდი შემადგენლობით ნაციონალური მოძრაობაც არის, რომ ჩვენ გვქონდეს ხელშეშლა წინასაარჩევნო კამპანიის ჩატარებაში და ჩვენ ვერ მოვახერხოთ იმ უამრავი ამომრჩევლისთვის ინფორმაციის მიტანა, რომელიც ჩვენ მხარს გვიჭერს, რომ თუ ვინ რომელ კანდიდატი მონაწილეობს რომელ უბანში და რატომ უნდა დაუჭირონ მას მხარი.